ჭიანჭველა, რომელიც ბალახში დაფუსფუსებს, ვერ გრძნობს თხების მზერას, რომლებიც ბალახს ძოვენ და თავზე დახურებენ. მსგავსადვე ადამიანებიც ვერ გრძნობენ უთვალავი რაოდენობის ზეციურ არსებათა მზერას, რომლებიც ცხოვრების გზაზე ჩვენს ყოველ ნაბიჯს აკვირდებიან. იყო ერთი კაცი, რომელიც მიჩვეული იყო ქურდობას. მას და მის ოჯახს არაფერი აკლდა, მაგრამ მიუხედავად ამისა, არ შეეძლო, რომ რამე არ მოეპარა. რომ დაგიჭირონ ქურდობაზე, ხომ ძალიან შევრცხვებით ხალხის თვალში. წავედი მე და მალე დავბრუნდები. მამიკო, მამიკო, მეც წამიყვანე. არა შვილო, შენთვის იქ არ შეიძლება წასვლა. წამიყვანე, წამიყვანე. კარგი შვილო, ერთად წავიდეთ. შვილო, აქ დამელოდე. ხორბალი უნდა გამოვართო ჩვენს მეზობელს. მამიკო, რამე ხომ არ დაგავიწყდა? სულ მარცხნივ და მარჯვნივ რომ იყურებოდი? არა შვილო, უბრალოდ არ მინდოდა ვინმეს რომ დავენახე. მამიკო, და ზევით რატომ არ იხედებოდი? ზევით რატომ უნდა ამეხედა შვილო? მამიკო, მარტო როგორ იქნებოდი? ღმერთი ხომ ზევიდან გვიყურებს. ახლავე დავრუნდები შვილო. რა მოხდა? დაგინახე ეს? აი ხომ გეუბნებოდი, რა მოხდა? მეტი არასოდეს მოვიპარა. ზეციური თვალისგან რა დაიმალება? ჭეშმარიტად. ადამიანს არ შეუძლია ღვთისგან ფარულად და დაუსჯელად მოიპაროს რამე, რადგან ღვთის ყოვლის მხედველი თვალისგან არაფერი იმალება ამ ქვეყნად. მაგრამ თუ მაინც ცდუნება გძლევს, თვალები ზეცისკენ აღაპყარი და ღვთის შიში იქონიე, რადგან შენ ყოველთვის მის წინაშე დგახარ. უბრძანე უფალო ცეცხლს დაწვას ჩვენი ხელები თუ კი საქურდავად გაიწევენ. უბრძანე უფალო გველებს შემოეხვიონ ჩვენს ფეხებს თუ კი მოსაპარად გაემართებიან. მაგრამ უწინარეს ყოვლისა, გევედრებით, ყოვლის შემძლეო, განაშორე ჩვენს გულს სურვილი და ჩვენს სულს ფიქრი ქურდობის შესახებ.